18 ივნის პლენარულ სხდომაზე საკანონმდებლო ორგანოში კიდევ 6 საკითხის განხილვა იგეგმება. მათ შორისა უმაღლესი საბჭოს კომისიების დაკომპლექტების საკითხი. როგორც ცნობილია, ფრაქცია დემოკრატიული აჭარა მხოლოდ ერთ კომისიაში იქნება წარმოდგენილი. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და მმართველ გუნდს კი ყველა კომისიაში ეყოლება წარმომადგენელი. Пленарულ სხდომაზე ასევე მედია ვასაძის ინიციატივა განიხილება, რომელიც რეგლამენტში ცვლილების შეტანას გულისხმობს. ორ დღეში გაირკვევა დაჭირდება თუ არა ვიცესპიკერის არჩევას სამომავლოდ 14 კაცის მონაწილეობა. Როგორც ინიციატორი ამბობს, მან მმართველი გუნდის შენიშვნები გაითვალისწინა. სწორედ ამიტომ მედია ვასაძე ფიქრობს, რომ საკითხი მხარდაჭერას მოიპოვეს. ჩვენ ზებულ დადგენილებას, სადაც არის განსაზღვრული უკვე ყველა ფრაქციის მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე ჩამოყალიბებულია ყველა კომისიის შემადგენლობა. უბრალოდ ჩვენ დავაფიქსირეთ, რომ ჩვენი ფრაქცია დემოკრატიული აჭარა ამბობს, რომ ჩვენ ავითვისეთ მხოლოდ და მხოლოდ სავალდებულო ერთი კომისიის კვოტა, რადგანაც კომისიებში ერთი კვოტა, რადგანაც ეგ არის სავალდებულო, რომ უმაღლეს საბჭოს წევრი უნდა იყოს ერთი კომისიის შემადგენლობაში. მოადგილესთან მიმართებაში ის სადავო საკითხი, რომელიც იყო, რომ ის არჩევა, მისი არჩევა ხდებოდა თავმჯდომარის არჩევასთან დადგენ განსაზღვრული წესით, ანუ წიმსწრებით 14 უმაღლეს საბჭოს რეგისტრაცია რო იყო საჭირო, აი მოადგილესთან მიმართებაში ეს საკითხი მოიხსნება. არჩევა საკეთებს წდება და გადარჩევაც უმაღლეს საბჭოს 11 წევრის მხარდაჭერით. ვიცესპიკერთან დაკავშირებით ეს ჩანაწერი დარჩა და ვფიქრობ, რომ ეს არის გონირული კომპრომისი, რასაც ჩვენ მივაღწიეთ და საერთოდ ზოგადად აჭარის უმაღლესი საბჭო უკვე კარგა ხანია კომპრომისების გზით მუშაობს და მუშაობს პროდუქტიულად.